კომპანია გეონოვაციამ სახლის სახურავზე სამღებრო სამუშაოები დაიწყო. ალქიმიკის ბრენდის ჰიდროსაიზოლაციო საღებავები გამოიყენება სამშენებლო სფეროში ზედაპირებისთვის წყალგაუმტარი თვისებების მისანიჭებლად. კერძოდ, ყველა ტიპის სახურავზე, ტერასებზე, ხიდებზე, აივნებზე, გვირაბებზე, აუზებში და ყველგან, სადაც წყლის პრობლემაა. საღებავები ანტიბაქტერიული და ანტიკოროზიული თვისებებით ხასიათდება. ასევე გააჩნია სამუშაო ტემპერატურის ფართო დიაპაზონი, მაღალი ელასტიურობა. ქმნის ერთიან მთლიან მემბრანას. აქვს მაღალი ხარისხის დამადასტურებელი ყველა ევროპული სერტიფიკატი და მწარმოებლის 25 წლიანი გარანტია. კომპანია გეონოვაცია ჰოლდინგმა გადაწყვიტა სახლის მფლობელს გადასცეს ოქროს ბარათი. სანამ გადმოგცემთ, მინდა თქვენს და მაყურებელსაც შევახსენო იმ სიახლის შესახებ, რაც ჩვენ გვაქვს ჩვენს ოქროს ბარათთან დაკავშირებით. აბა, რა ხდება? ანუ ეს არის თუ თქვენ შეიძენთ თბოსაიზოლაციო, ხმის საიზოლაციო და ჰიდროსაიზოლაციო მასალებს 1500 ლარის ოდენობით, თქვენ გახდებით ოქროს ბარათის მფლობელი, უნიკალური მომხმარებელი, რომელსაც მთელი წლის განმავლობაში გექნებათ 5-10% ფასდაკლება ყველა პროდუქციაზე. 5%-ის ფასდაკლება ექნება ჰიდროსაიზოლაციო მასალებზე, 10%-ის ფასდაკლება ექნება თბოსაიზოლაციო მასალებზე, ოღონდ აქაც ხდება ასეთი დიფერენციაცია, რომ თუ მასალა კვადრატული მეტრი ღირს 10 ლარის ქვემოთ, იმ შემთხვევაში არის 10%, თუ 10 ლარის ზემოთ არის კვადრატული მეტრის ღირებულება, ამ შემთხვევაში აქაც 5%-ის ფასდაკლებას მიიღებთ. ძალიან დიდი მადლობა. თან ნახეთ, ეს არის ოქროს ბარათი, რომელსაც აქვს ნომერი და ეს არის 001, ანუ პირველი მფლობელი ვარ ამ ბარათის. ჩვენ ჩვენს სახლში კომპანია გეონოვაციის დახმარებით მოვაწყვეთ სახურავი, გავაკეთეთ მისი თბო და ჰიდროიზოლაცია და უკვე ვხვდები, იმიტომ რომ წინა სახლთან შედარებით იქ რა გავაკეთე, რომ ეს პერსპექტივაში სერიოზულ შედეგს მომცემს. თქვენ ნამდვილად კარგი არჩევანი გააკეთეთ ბატონო დავით. ერთ შეკითხვას დაგისვამთ, ანუ წლის განმავლობაში, აი ყველაზე ცივ პერიოდში, თვეში რამდენი დანახარჯი ქონდა გობაძეს წინა სახლში, რომელიც იყო სადღაც, მისი კვადრატულობა იყო 250 კვადრატული, თვეში მომდიოდა 600-700 ლარი გაზის გადასახადი მხოლოდ. მინდა გაგახაროთ, რომ ჩვენი მასალის გამოყენების შემთხვევაში თქვენ 50-60% ნაკლები გადასახადი მოგიწევთ ყოველ თვეში. ფაქტიურად გამოდის, რომ დეკემბერში დაგირეკავთ, თუ ამ შედეგს მივიღებთ. გამოდის, რომ თქვენ ფაქტიურად იძენთ მასალას და იღებთ მოგებას. რა თქმა უნდა. ასევე შეიძლება ითქვას ეს ჰიდროსაიზოლაციო მასალებზე, ზოგადად როგორც ვიცით, წყალი სახურავიდან ჩამოდის, ტერასიდან, მეზობელთან გადადის, ანუ წვრილი წერტილებიდან, სარდაფებში გროვდება და ძალიან ცუდი შედეგები მოაქვს. მშენებელმა ზოგადად ხო უნდა გაითვალისწინოს ჰიდროიზოლაციის პრობლემები. ხშირ შემთხვევაში ეს უხარისხო მასალებით ხდება. ჩვენს შემთხვევაში ალქიმიკის ბრენდის მასალებით ამ პრობლემას მარტივად ვაგვარებთ. აქაც მიიღებთ თქვენ იმ შედეგს, რომ იქნებით მშვიდად, იქნებით წყნარად, რადგან არ მოგიწევთ გამოცვლა თქვენი ტერასის. ძალიან დიდი მადლობა და გეონოვაციამ არა მარტო სახურავზე გაგვიწია დახმარება, გეონოვაცია ასევე გვიკეთებს ჩვენ, გვეხმარება შესასვლელი გზის ბეტონის სამუშაოების ეგრეთ წოდებულ მოსწორებაში. ჩვენი ბეტონის პარტნიორი, რა თქმა უნდა, არის ჰაიდელბერგი და ის გვაწვდის ბეტონს და ცემენტს, მაგრამ გეონოვაცია იქნება ის კომპანია, რომელიც ამას მოასწორებს ისე, რომ გზა იყოს სწორი და ლამაზი და არ დასკდეს და ასე შემდეგ. ჩვენი უპირატესობა არის სწორედ სერვისის მაღალი ხარისხი, როგორც სამრეწველო იატაკებში, ასევე ჰიდროიზოლაციაში, ხოლო თბოიზოლაცია უკვე მოგახსენებთ, მრავალ დანაზოგს აკეთებთ ამას გამოყენების შემთხვევაში. გისურვებთ წარმატებებს ბატონო დავით.